ინდიმური ფოტომასალის ჩანტაჟისთვის ლადო გრიგალაშვილს ბრალი დაუმძიმდა. ეს ის ახალგაზრდა, რომელსაც დანის 33 დარტყმით 20 წლის ანა ნაცვლიშვილის სასტიკლელობაში ედება ბრალი. მაგრამ შიშველი ფოტოების ინტერნეტში გამოქვეყნებით ჩანტაჟის საქმე სხვა ახალგაზრდა გოგონას უკავშირდება. დღევანდელ სასამართლო პროცესზე პროკურატურამ ეს ორი საქმე გააერთიანა. ბრალდებული ამ დრომდე დუმილის უფლებას იყენებს, მისმა ადვოკატმა კი სულაც დაკავებულის თავდებით გათავისუფლება მოითხოვა. 20 წლის ანა ნაცვლიშვილის მკვლელობაში ბრალდებულს პროკურატურა პირადი ცხოვრების კადრებით ჩანტაჟშიც ადანაშაულებს. ხმაურიანის საქმის ახალი გარემოებები დღეს გახდა ცნობილი. კურიერმა მოიპოვა საქმის მასალები, სადაც წერია, რომ ბრალდებული ლადო გრიგალაშვილი 19 წლის გოგონას ფულს ძალავდა და ინტერნეტში მისი პირადი ცხოვრების ამსახველი ინტიმური ფოტოების გასაჯაროვებით ემუქრებოდა. საგიჟეთირუა გვერდი, ბევრი მომხმარებელი ჰყავს და ბევრი ნახავს შენ სხეულს. ამ შინაარსის მესიჯი 19 წლის გოგონას ლადო გრიგალაშვილმა მას შემდეგ გაუგზავნა, რაც ახალგაზრდასთან დობაში შევიდა და ინტერნეტით მისი შიშველი ფოტოები გამოაგზავნინა. გამოძიებით დგინდება, რომ გრიგალაშვილი ახალგაზრდას თავად უთითებდა, როგორ და რა ვითარებაში უნდა გადაიღო საკუთარი შიშველი სხეულისთვის სურათები. ამ სურათების გასაჯაროვების მუქარით კი ლადო გრიგალაშვილი 19 წლის ახალგაზრდას ფულს თხოვდა. 30 წუთის განმავლობაში ფული იშოვე და ანგარიშზე მეჯდეს და არ ავტვირთავ. თუ არ იზა, მეგრევე მთელი ფეისბუქი აჭრელდება შენი სურათები და ვიდეოებით. მიწახვედი ახლა და შევამოწმებ, ანგარიშზე თუ არიდება ფული, ეგრევე ავტვირთავ, რაც არ უნდა მთხოვო. სურათები, რომლითაც ლადო გრიგალაშვილი გოგონას ემუქრებოდა, საერთო ჩატში იგზავნებოდა, სადაც გრიგალაშვილის და მსხვერპლის გარდა სხვა პირებიც იყვნენ. მიმოწერით, რომელიც გამოძიებამ საქმეში მონაწილე პირების ფეისბუქის გვერდიდან ამოიღო. მსხვერპლი სავარაუდო მოძალადეს დროს თხოვს, რომ საკმარისი თანხის შეგროვება მოახერხოს. არ მაქვს ფული და იქნებ მაცადო რამდენიმე დღე. მაგაზე რო გიჩივონ, არ გეშინია? მუქარამ პირადი ხასიათის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალის გავრცელებაში ბრალდებული ვერ შეაშინა და 21 თებერვლის ღამეს მიწერა, რომ სურათები სოციალურ ქსელში ასატვირთად უკვე მზად იყო. ვერ მიჩივლებენ, არ ჩანვარ მე რომ დავდე, ან რამე გვერდს გადაუგზავნი და ისინი ატვირთავენ, მოგთაგავენ და დააწერენ შენს ნომერსაც. ლადო გრიგალაშვილის ადვოკატი ამტკიცებს, რომ ფეისბუქ მიმოწერას არანაირი კავშირი არ აქვს ანა ნაცვლიშვილის მკვლელობასთან და მეგობრების ხუმრობის გამო გრიგალაშვილი არ უნდა გასამართლდეს. სისხლის სამართლის საქმეზე პროკურორსაც და ადვოკატსაც გაუთქმელობის პირობა ჩამოართვეს. დღეს დაცვის მხარემ წარმოადგინა რიგი შუამდგომლობები ბრალდების მხარის მტკიცებულებების დაუშვებლად ცნობის თაობაზე. ჩვენ გონივრული ვადა მოგვეცა იმისათვის, რომ უპასუხოთ დაცვის მხარის ამ შუამდგომლობებს. გამოძალვის ნაწილში გულისხმობთ ჩვენ პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების გახმაურების მოტივით ფულადი თანხის გამოძალვა. ვინაიდან მტკიცებულებები, რომელიც ბრალდების მხარეს ჰქონდა წარმოდგენილი განზრახ მკვლელობის ფაქტზე, საშუალოდ და ძალიან რბილად რომ ვთქვათ, არაკმაყოფილებს ბრალდების მხარის პოზიციებს, გამოძებნა პირი, აბსოლუტურად სხვა პირი. სამწუხაროდ მე გაუთქმელობის ხელწერილი მაქვს მიცემული გამოძიებისათვის და აქ მე მეც ორაფერს დავამატებ, თუმცა ეს რა თქმა უნდა გარდაცვლილს არ ეხება. გარდაცვლილი ანა ნაცვლიშვილის მამა დღეს პროცესზე არ დაასწრეს. სასტიკვითარებაში მოკლული 20 წლის შვილის მშობელს მოსამართლესთან და პროკურატურასთან ერთადერთი მოთხოვნა აქვს, დაისაჯოს ლადო გრიგალაშვილი, რომელმაც 33 ჭრილობით ანა ნაცვლიშვილი 22 თებერვლის ღამეს მოკლა. როგორ დაიყვანეს ადვოკატი, მე არ ვიცი, რატო სახაზინო არ იმას დაუ ადვოკატი არ აუყვანე. თავდაპირველად აღიარა ამ ადამიანმა, შემდეგ კი შეცვალა შენობა. როგორ ფიქრობ, ანუ ეს ვის სიმწერლობა? ანუ ადვოკატს. ანუ ადვოკატმა შეცვალა. ადვოკატს. ამოვიდა სახლში, ერთად ვეძებდით რა. ეთერაფერ. და ამბობდა, რომ ბოლოს როდის ნახავ. ბოლოს ნახვით არა, მაგრამ SMS-ებით მეტი არაფერი. აი SMS-ებით მესიჯებოდა და რო აღარ უსხა მე, უბრალოდ თურმე არ მე შევწდი რა. რო ეჭვე არ მივიტანე მას. შეყვარებულის მკვლელობაში ბრალდებული ისევ დუმილის უფლებას ინარჩუნებს. დღევანდელ პროცესზე მხოლოდ ისთქვა, რომ უდანაშაულოა და გამოძიების დაწყების პროცესში მას დანაშაული სამართალდამცველებმა ზეწოლის შედეგად აღიარებინეს.